ამ ფარული აუდიო მასალით დგინდება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოება. კადრების მოპოვების მიზანი არ ამ ჯავრდებულების დახმარება და დამნაშავეების დასჯა იყო, არამედ ხელისუფლების დამხობა. ალექსი მეგრელიშვილს ვრთავთ ამ თემით ახლა პირველების ეთერში, რომელიც შეფასებებს მოგვესმენინებს. Так, პირველ რიგში რომ შევაფასოთ და ვუთხრათ მაყურებელს თუ რა დგინდება იმ შეხვედრიდან, რომელიც შედგა ჩხარტიშვილსა და ასევე ბედუკაძეს შორის, თავდაპირველად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ყველაფრის უკან იყო კონკრეტული თანხა გადახდილი, რომ ეს კადრები გავრცელებულიყო და ამ ყველაფრის უკან იდგა ჩხარტიშვილი, თუმცა ბედუკაძე დაობს იმას, რომ მან გავრცელების გამო თანხები ვერ მიიღო. Ода მას ეჭვი აქვს რომ შუამავლებმა ეს თანხა მოუტეხეს. ასევე დგინდება ის რომ ამ კადრების მოპოვებას ჰქონდა პოლიტიკური მოტივები. ეს ახლანდელი ხელისუფლება ცდილობდა რომ წინა ხელისუფლების წინააღმდეგ მოეპოვებინა რაიმე მტკიცებულებები, კომპრომატები, რაც ამ წინა ხელისუფლებას შეცვლიდა და სწორედ ეს ისახება ამ ჩანაწერებიდან, რომელიც გაასაჯაროვა ტევეპირულმა. ასევე ჩანაწერში დგინდება რომ მანამდე ცხონდა მცდელობა ჩხარტიშვილს რომ მოეპოვებინა კონკრეტული მტკიცებულებები. ის ამბობს რომ ლონდონში ჩავიდა კონკრეტული პირი, რომელსაც ჰქონდა კონკრეტული მასალები იმ წინა ხელისუფლების მისამართი და ისწყვებოდა თუ რა ხდებოდა ციხეებში, თუმცა ეს ყველაფერი არ იყო კადრები და ეს იყო მოყოლილი და ეს ამან არ დააკმაყოფილა ჩხარტიშვილი. ამას ბუნებრივია მოყვა დღეს პოლიტიკური შეფასებები ოპოზიციის მხრიდან და ჩვენ შეგვიძლიათ მოვისმინოთ ოპოზიციონერების კომენტარები. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ხოლო ჩხარტიშვილი არ იდგა ამ ყველაფრის უკან და ამ ყველაფრის უკან დგას სხვა პოლიტიკური ფიგურებიც. განაცხადები კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილს 2012 წელს რეალურად ამ ქვეყანას ჩილოები კი არ უნდოდა, არამედ უნდოდა ძალაუფლების ხელში ჩაგდება და ყველაფერზე მზად იყო წასულიყო, რომ ძალაუფლება ხელში ჩაეგდო. ხო, პირდაპირ ისმის ჩანაწერებში, რომ ფულზე მიდის ვაჭრობა, ვინ მიიღო ფული, ვინ არ მიიღო, ვინ მოუტეხავ ის ფული და ასე შემდეგ, ხო? ასე იყიდებოდა ქვეყანა 2012 წელს, რაც გააკეთა მაშინ ბიძინა ივანიშვილმა. ითამაშა ხალხის ემოციურ ფონზე, ითამაშა პირდაპირ და ამის შედეგად ჩაიგდო ძალაუფლება ხელში. ის რომ საქართველოში ხელისუფლება იმართება გარკვეული სიმბიოზით, ეს არის ოლიგარქიულ კრიმინალურ ერთპიროვნული, ეს უკვე ცხადია. ყველა საქმე რისი გამოძიების პერსპექტივითაც ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში არ გამოძიებულა და პირიქით ყოველდღიურად მათი კავშირი ქართული ოცნების ამ შობნელ საქმეებში იკვეთება. ხარტიშვილები და მსგავსი დაძილები მათო არ მოქმედებდნენ მაშინ. ეს იყო ოთარ ფაცხალაძე, რომელიც ქვემოქართლის მაშინ ფინანსური პოლიციის უფროსი, ლევან კაკავა, რომელიც აქ სამეგრელოს ფინანსური პოლიციის უფროსი იყო, მალხას თორია, რომელიც გუბერნატორია დღეს საქართველოს, მაშინ კაკავას მოადგილე. ანუ მთელი კლასტერი იყო მოძალადეების, მეტწილი კადრებისა, რომ დადგმული იყო და დადგმული იყო იმისთვის, რომ მოეჭა ფაქტიურად წინა ხელისუფლების. აი ასეთია ოპოზიციის შეფასებები, რაც შეეხება თავად აუდიო ჩანაწერს. ეს მასალა პირველის შაბათის გამომძიებელმა ჟურნალისტებმა გაასაჯაროვეს. მადლობა. პირველების ეთერში ალექსი მეგრელიშვილი საუბრობდა.